I guess I seem so strong. გამარჯობა, მე ვარ თაკო საზინა, დიდი მადლობა რომ მიყურებთ. დღევანდელი ვიდეოს თემა არის თმა და ბოლო ჭამები, რომელიც არის ყველა გოგოს პრობლემა, ყოველ შემთხვევაში უმეტესობის, რადგან ხშირად ვიყენებთ თმის უთოს, გამაშრობელს, ვიღებავთ თმას, რის შედეგადაც ღერი შრება, იყოფა და წარმოიშვება ბოლო ჭამიები. მინდა გითხრათ, რომ უკვე გაყოფილ ბოლოებს არაფერი გაამცელებს, არ არსებობს ასეთი მიღაბი ან პროცედურა. ერთადერთი გამოსავალი არის მაგარადელი. თუმცა შეგვიძლია თმას მოუაროთ ისე, რომ თავიდან ავიცვალოთ ბოლო ჭამიები. პირველ რიგში აუცილებელია ძალიან ხშირად შევიჭრათ თმა. დაახლოებით ორ თვეში ერთხელ აუცილებელია თმის შეჭრა, რომ მოვიშოროთ გაყოფილი და გაუხეშებული ბოლოები და სწორედ დღეს გაჩვენებთ, როგორ უნდა შევიჭრათ, უბრალოდ ავიჩეხოთ თმა სახლის პირობებში ძალიან მარტივად. თუმცა მანამდე მოგიყვებით იმ პროდუქტების შესახებ, რომლის დახმარებითაც ვიცავთ თმას გაყოფილი ბოლოებისგან და ბოლო ჭამიებისგან. ეს არის ბიორუმის თმის ნიღაბი, რომელიც არის დამზადებული მკვდარი ზღვის მინერალებზე და ძალიან სწრაფად აღადგენს გამომშალ და დაზიანებულ თმას. როგორც ხედავთ, აქვს საკმაოდ სქელი კონსისტენცია და პირველივე დაბანაზე შეიმჩნევა ეფექტი, რადგან თმა ძალიან რბილდება და სისტემატიური მოხმარების შემთხვევაში აგაცილებს თავიდან ბოლო ჭამიებს, რადგან ის უზრუნველყოფს თმის ღერის კვებას და ელასტიურობას. ამის გარდა ვიყენებთ ჰაჩა სილვერის ბზინვარებისა და კერატინის ამპულებს, რომელიც ძალიან ეფექტურია გამომშრალი და უსიცაცხლო თმისთვის. თმა უნდა გადმოვიყვაროთ წინ და შევიკრათ თმის სამაგრით. And I can't add up or solve why. Leading with my head instead of my heart, guarding all the pieces so they don't tear apart. Building these borders to keep myself safe. Afraid to break, afraid to break down. The silence stings as you walk away, and my chest burns for you to say. Why is it so hard for me to say? Why do I know, but yet I wait? Living on borrowed time. დარწმუნდით, რომ თმას ზუსტად შუაში შეიკრავთ, რადგან თანაბარ სიგრძეზე მოაკლდეს თმას სიგრძე. ახლა კი ზუსტად ერთ სიგრძეზე სწორად უნდა შევიჭრათ თმა და უკან გადაყრის შემთხვევაში რჩება თანაბრად აჩეხილი თმა. If this is all there is, I don't want to lose you, I don't want to lose you, I don't want to. If this is all we get, I don't want to wait another sunrise, I don't want to wait. Living on. იმისათვის, რომ გადაჭრის ზოლი არ იყოს საკმაოდ მკვეთრი, შეგიძლიათ ბოლოები ამგვარად მოიჭრათ. Keeping our emotions bottled tight. და ასე უფრო ბუნებრივი იერი მიეცემა თქვენს თმას. ასე გამოიყურება ჩემი თმა, როგორც ხედავთ, ორივე მხარეს თანაბარი სიგრძისაა. ასე გამოიყურება გვერდიდან და უკნიდან. ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კითხვების შემთხვევაში აუცილებლად მოვმართეთ პირად შეტყობინებებში. მე გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით დროებით. On.